გამოიწერათ კითუნს და დაიწყოს უსასრულო გართობა. სად არის ალექსია? ფლი მარკეტი 1 საათი წინ გაიხსნა. თუ დავაგვიანებთ, იმაგარ საყელოს ჩვენ რომ ნახეთ, ვეღარ მივუსწრებთ. გამარჯობა. სად გეჩქარებათ? ეს ფლი მარკეტი არც ისეთი მაგარია. გარდა ამისა, მე მყავს მეგობარი, რომელიც უკეთესად მუშაობს. ეს წუწუნი ვისგან მესმის? მე არ მინდა წამოსვლა და მორჩა. ალექსია, თითქმის 9:30 საათია გელოდებით. ასე ვერ მოიქცევი. ნუ აჭარბებ. ბოდიში, მე მაპატიეთ. და ახლა სილამაზის სალონში შედიხარ? ჩვენ ფლი მარკეტზე უნდა წავიდეთ. კი, მაგრამ რა დაემართა? გამარჯობა. ჩვენ ლამასთმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP Pets, VIP Pets, მეგობრებს VIP Pets. ჩვენ ერთად ვართ და ვერამინ შეგვაჩერებს. ახალი ბარცხნილობა, ახალი წამოწყება. I love VIP Pets. მეც აღარ წუწუნით. ჩემი დრო ჯერ არ არის? დამშვიდდით. ყველას დრო მოვა. აქ ყოველდღურად უფრო დიდხანს მიწევს ლოდინი. და ამას რატომ ამბობ? თმის გაკეთებას ძალიან დიდხანს უნდებით. არ არის მართალი. ჩვენ ძალიან სწრაფები ვართ. კარგი, მე მგონია რომ დიდი დრო გჭირდებათ. მოვიწყინე. მე მაპატიე ალექსია, მაგრამ მაიძულებ, ჩემი სუპერ ლოსიონი გამოვიყენო. არა წუწუნს. ვაჰ, თმაზე რა დამასხი. საშინელი სუნი აქვს. ეს რა იყო? ლოსიონი. ამ წუთიდან ყოველთვის როგორც კი დაიწუწუნებ, საყვირის ხმას გაიგებ. ამის გაკეთება არ შეგიძლია. ალექსია, გაჩერდი. იცი რა? არ წუწუნებ, მე მივდივარ. ასეთ რამეს მე ვერავიტან. ყველაზე მაგარი საყელოა. კი, მაგრამ მხოლოდ ერთი წყიდვა შეგვიძლია. შეგვიძლია ერთმანეთს ვათხოვოთ, არა? კი, მართალია. სახელების რიგითობა უნდა ჩამოვწეროთ. ვინმე ხომ უნდა ჰქონდეს პირველად? არ მაინტერესებს ბოლო ვარ თუ არა. კარგი, მოდი ვნახოთ. გვენი აიღებს საყელოს და ჩვენ სახელებს ჩამოვწერთ. აუ, სად არის? არა უშავს გოგოებო. ხვალ, აუცილებლად მოიტანს. იჰო! გამარჯობა გოგოებო. მზად ხართ რიგითობა გავარკვიოთ? დღეს ვინ მიიღებს საყელოს? ერთი წუთით? მე საყელო შესახებ საუბარი მინდოდა. ვფიქრობ, მე ის უნდა შევინარჩუნო. რა? ის მე უფრო მჭირდება. ჩემი კონცერტებისთვის. ჩემს ჩაცმულობას მოუხდება. თქვენთვისაც ვიპოვით რამეს. ეს უსამართლობაა. საყელო ყველასთვის იყო. უსაბეზრებელია. საერთოდ არ მინდა. აჰ, ჯულიეტ, შენც? გვენ გთხოვ მომეცი საყელო. და მოგცემ, როდესაც შენი ჯერი იქნება. და თუ კიდევ გავიგებ წუწუნს, სუპერ საიდუმლო ლოსიონი და საყვირი ყველასთვის. არა. ო, არა, საყვირი არა. იმედი მაქვს, კარგი ღამე გქონდათ. არც ისე. ფლი მარკეტზე წავედით და მხოლოდ ერთი საყელო იყო დარჩენილი. ეს ისეთი დრამა. იცი, მეც რთული პერიოდი მქონდა. რამდენჯერაც დავიწუწუნებ? საშინელი საყვირის ხმა ისმის. თქოვ, დამეხმარე. ეს საშინელება. გოგოებო, ვიცი როგორ უნდა მოვაგვაროთ ალექსიას პრობლემა. სანაპიროზე წავიდეთ. იქ გეტყვით ყველაფერს. გოგოებო? ფაბია. ფაბიო. როგორც ჩანს, აქ არავინ არ არის. უი, საყელო. მაგარია. გოგოებო, თქვენი ყურადღება მჭირდება. მოდი ალექსია, წუწუნს გადავაჩვიოთ. რა თქმა უნდა, ბევრი გაყოფილი ბოლო მაქვს ამდენი სტრესისგან. მაშასე, ალექსია უფრო პოზიტიური უნდა იყოს. უნდა გავახსენოთ, რაც მოსწონს. ასე შეძლებს წუწუნი შეწყვიტოს. მოდი მოვიფიქროთ. ნახოთ, სალონში რიგში დგომისას წუწუნის ნაცვლად უნდა იფიქროს იმ შვენიერ შედეგზე, რასაც მიიღებს. არა? ძალიან კარგი იდეა. ეს ასეა. მაგრამ ყველაფერიც უნდა გქონდეს. ალექსიას დავურიკოთ. გამარჯობა ალექსია. შენ რაც მოგწონს, იმის სურათებს გიგზავნი. ასე რომ, წუწუნის მაგივრად შეგიძლია დაათვალიერო. მესიჯი. ნახატები, ფერადი ფანქრები. მომწონს. ვოფ. რა საყვარელია. საყვირის ხმა აღარ ისმის. მადლობა გოგოებო. კარგი, ალექსიას პრობლემა გადაჭრილია. აბა დღეს ვისია საყელო? აუ.
საყელო. ის დაიკარგა. ვიღაცამ წაიღო. საიდუმლო შესასვლელი გამოიყენეს. მხოლოდ ერთი ეჭვი მიტანილია. ალექსია მაიღო საყელო? მას შემდეგ რაც დავეხმარეთ? რა? რა? რაო? არაფერი, არაფერი. არ მესმის, ასე ძალიან როგორ შეიცვალა? ვერ ხვდები რა სჭირს ალექსიას. ეს რა არის? გამარჯობა გოგოებო, იმედია მოგწონთ საყელოები. გახსოვთ რაც გითხარით, მეგობარი მყავს რომელიც ფლი მარკეტზე მუშაობს თქო. მას ვაჩვენე ეს საყელო და ყველას დაგვიმზადა ჩვენს საყვარელ ფერებში. საუკეთესო მეგობრებისთვის. და თუ არ გეწყინებათ, კიდევ რაღაც უნდა გავაკეთო. ვოფ, ვოფ, ვოფ. Creative style. Mamtans. Lotion-ი მოშორებულია. შემიძლია გენდო? ხო, მაგარი წუწუნებ, ა? ჰო, ნამდვილად. წუწუნი სულაც არ არის კარგი. და მხოლოდ ერთი საყელოს ქონაც არ არის კარგი. არა, საყვირი. და დარწმუნებული ხარ, რომ არავინ წუწუნებს? რა თქმა უნდა, არავინ წუწუნებს. უბრალოდ გაგეხუმრე. გამარჯობა ძვირფასო გამომწერებო. ერთ-ერთი ყველაზე საერთაშორისო დღესასწაული გვიახლოვდება. ჰელოუინი. დია. ღამე როდესაც სულები დედამიწაზე ბრუნდებიან და დაარასწრებს ამღამის გატარებას ჩვენს ერთგულ BFF-თან, რაც ნიშნავს საუკეთესო მეგობრების სამუდამოდ. რასასია მომნოა? ნახვამდის? და ვუფ! გამარჯობა! ჩვენ ლამაზთმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP Pets, VIP Pets, მეგობრო VIP Pets. ჩვენ ერთად ვართ და ვერ ამინშებ ბაჭერებს. ახალი ვარცხნილობა, ახალი წამოწყება. I love VIP Pets. ჰელოუინი. არ შეგეშინდეთ? ფიქრობ თუ ყველაფერს მალე მოვრჩები, მოლში წასვლას მოვასწრებ. მედი ლედი ჯიჯი, ეს უბრალოდ ბნელი საცოდაობის ხეივანია. მონსტრები არ არსებობენ. ამას რაღაც ახსნა იქნება. რაღაც ახსნა. რა кошмария. ეს მონსტრები ძალიან საშიშები იყვნენ. ჩემი თმა ყალყზე დადგა. საბედნიეროდ ეს მხოლოდ სიზმარი იყო. ახლა ჩემს გამომწერებს მშვიდობიან დილას ვუსურვებ. რა? ეს საშინელი სიზმარი არ ყოფილა? ახლა ჩემს თმას რა უნდა ვუშველო? ჰელოუინი. ჩემი საყვარელი დღესასწაული. გოგრები, კანფეტები, საშიში ფილმები. ამ წელს მე მივიღე პრიზ საუკეთესო დეკორაციისთვის Central Pets-ში. ესენი ჩემს თმის სალონს შემაძრწუნებლად კარგად გააფორმებენ. მაგრამ დეკორაციისთვის რაღაც დეტალები მაინც აკლია. ეს გოგრა ძალიან ციფია. ძალიან მალე გაფუჭდება. იდეა მაქვს. გამარჯობა ჯულიეტ. შენ ირჩევა მჭირდება. ძალიან ბევრ გადამწიფებულ გოგრას რა უნდა ვუქნა? ჩემი მთელი წლისთვის. რა კარგი იდეაა, ჯულიეტ. სალონში გამომიარე და 1 კილო შენც მოგცემ. დიდი შემოვნებით. კარგი მოგვიანებით, გნახავ. ნამდვილი მონსტრი რომ ყოფილიყო? ნამდვილი იყო. ჩემს თმას შეხედე? საყიდლებსი ახლა წადი. მონსტრები დღის განმავლობაში გარეთ არ გამოდიან. და თუ გამოდიან, მაშინ? თუ გამოვლენ შენი მეგობრები?
შენს გვერდით იქნებიან და დაკბენენ. გოგოებო, შესანიშნავად გამოიყურებით. ლედი დიდი ნახე რა ვიპოვე. ძალიან ანგარ ფორმაში იქნები. ძალიან ლამაზია. გმადლო, მაგრამ თქვენი კოსტუმები ჯობია. უბრალოდ ჩვენ ჯერ მაკიაჟი არ გაქვს, ამიტომ გონია ასე. წამოდით, მონსტრებს შემხედოთ. წამოდით გოგოებო. გოგოებო? ჰო, ჰო. მოვდივართ. ახლა კი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი. და ჩემი გოგრები? შეხედე ბიძია, შენი გადამწიფებული გოგრებისგან ჯემი გავაკეთე. რას ამბობ? ესენი ხომ დეკორაციები იყო. რა საშინელება? იცი რომ მაღაზიაშიც კი გაუთავდათ გოგრები. აუ, ჩემი ცერატიკი. კარგი, გამოსავალი უნდა არსებობდეს. ამ გზით გამომყარეთ. ის ყუთის თავზე იყო. ის ყუთის თავზე იყო, ის იყო. კარგი, ლედი ჯიჯი. ისუნთქე. ამოისუნთქე. შეხედე, ეს ლედი ჯიჯია. წამოდი ვნახოთ. აუ, არა. ჩემმა გამომწერებმა ასე არ უნდა ვნახონ. ჩვენ შენ გვიყვარს. შენი სტილი გვიყვარს. სად მიდის? არი ნერვიულო. იდი ამაქვს. არ გინდა მოხვიდე და ცოტა ჯემი გასინჯა? ჯემი? იმაგრამ ეს ჩემს თმას როგორ დაეხმარება? ო, მოიწადე. ფაბიო? ფაბიო? მას შემდეგ რაც მისი მოტანილი დეკორაციებით ჯემი გავაკეთე, ასეთი მოწყენილია. იდი ამაქვს. გოგრებზე რაც შემემთხვა, საშინელება, საშინელება, საშინელება. გამარჯობა, ფაბიო. უფ, ცუდი ვარცხნილობის დღე. კარგი, ეს საშინელება მოგვარებადია. ჰაუ? ახლა ის ჯადოსნური შეხება. Shopping style. შესანიშნავი ვარცხნილობა. ჰელოუინის საყიდლებზე დასასწრებად. Oh, ჰელოუინი და მე გოგრები საერთოდ აღარ მაქვს. კარგი, შენთვის სიურპრიზი მაქვს. გოგრის ერთხობილები გავაკეთეთ ჯემით ჰელოუინისთვის. Wow! დეკორაციებისგან განსხვავებით, ამ ერთხობილების ჭამა შეიძლება. ეს წარმატებას ნიშნავს. სანამ ფაბიო თმას მიკეთებ და ვიფიქრე, ჩვენ საყიდლებზე წავიდოდით და საიდუმლოს ამოხსნიდით. დიახ. ისე მამაცურად გამოიყურები ამ მაკიაჟით. მიყვარს თქვენთან ერთად საყიდლებზე სიარული. და თუ მონსტრი შეხვდება, მას აუცილებლად შევაშინებთ. გამარჯობა, გამომწერებო. ისე ვაქვარ, მზად ვარ საყიდლებზე დასასვლელად. დღეს მონსტრები ვეღარ შემაშინებენ. არ შემჭამო. უბრალოდ საყიდლებზე წასვლა მინდოდა. ლედი ჯიჯი, ეს უბრალოდ გასაბერი ბუშტია, რომელიც მოლს აფორმებს. ხედავს გამომწერებო, მონსტრები არ არსებობენ. I love VIP pets. შენი არ მჯერა. ერთმანეთ ძალიან მალე შევხვდებით. მართლა? გლამსიტიში ხარ? ჰო, გუშინ ჩამოვედით. ძალიან მენატრებოდი ჩემო მეგობარო. როგორც ადრე, ისე ვიარავთ კინოში. შენ სასბელებს მოიტან, მე კი პატიბუც, ორცხობილებს და სასოსნავებს მოიტან. მოდი არ გადააჭარბო, ხომ იცი როგორც მთავრდება? მე? მენდი ტეილორ. ვაუ, რა შესრულება? სლომოთი უნდა გადაგიღო. ჰეი, შეხედეთ ვინ მოდის. ძალიან გახარებული ჩანხარ. ახალი თმის შამპუნი მოგცეს? უკეთესი, ჩემი სუპერ მეგობარი ჩამოვიდა, რათა რამდენიმე დღე ჩემთან დარჩეს. აა, შესანიშნავია. ჩვენ გვანახებ? მოდიში. ახლა არა. ფილმისთვის რაღაცეები მაქვს საყიდელი. შეიძლება წახვიდეთ ჯულიეტ. პრემიუმ ხარისხის ძლები, ბარბეკიუ, კაცის ორცხობი. ძალიან კარგი არჩევანია. ჯულიეტის საყიდლების რეჟიმზია.
მეტი ბუტი, კინახამ და მავიწყდა. გამარჯობა. ჩვენ ლამასთმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP Pets, VIP Pets, მეგობრო VIP Pets. ჩვენ ერთად ვართ და ვერამინ შეგვაჩერებს. ახალი ვარცხნილობა, ახალი წამოწყება. I love VIP Pets. ბილი ვარცხნილობა. მამა მია, რამდენი ნაგავია? ვიცი შენი ამ ყველაფერს რატომ ინახავს? აზრზე არ ვარ, მაგრამ ამჯერად ბედნიერი ვარ, რომ ამ ყველაფერს ყრის. ამაში ხედე. რაიმე დიდებულ შევქმნი მეცნიერების კლასისთვის. დამეხმარები? კი. გოგოებო, რასაკეთებთ? მაშინები. ცოტა გადავაჭარბე. ეს რა არის? ბატიბუტი ტკბილეული? აქ აშკარად რაღაც შეცდომა. ჯულიეტ არაფერი ჯამო. კარგი, მალე დავბრუნდები. სანამ ჩემი პატრონი დაბრუნდება, უნდა ვიჩქარო. ჯიმია, ასე ვერაფერს მოვაცრებ. წავედით. არა, ასე ვერსაც წავალ. 193, 194, 195. მიდი დეივარ, შენ ახალ რეკორდს დაამყარებ. დათმებული ვარ, ჯულიეტის მეგობარს ეს არ შეუძლია. გოგოებო, დამეხმარეთ. არა, კიდევ ერთი მჭირდებოდა. ჯულიეტ, რა მოხდა? ამას მარტო ვერ ვიძრობ. შენ სუპერ მეგობარს რატომ არ ეძახი? ჩემზე გაბრაზებულები რატომ ხარ? იმიტომ რომ ფილმის აყურებლად და შენი მეგობრის გასაცნობა არ დაგკვატიჟე. უბრალოდ მასთან ერთად მარტო მინდოდა ყოფნა, რადგან მხოლოდ დღეს საღამოს შევძლებ მის ნახვას. გასაგებია, მაგრამ ჩვენც გვინდა მისი გაცნობა. კარგი, გაიცნობთ. ჯერ ეს მომაშორეთ. კარგი, შევთანხმდი. მეკონიანი ძალიან წებოვანია. მოპადია. ამის გაკეთება შეუძლებელია. მოიცადეთ? იდი ამაქვს. ეს კი აქ. კარგი კი არა, მოვჩით. რა ბალანსია და ფერებიც ჰარმონიულია. დიჯეი დენს ეს ფერი ნამდვილად მოეწონებოდა. ჩემი სუპერთმის დასახვევი უთო უნდა გამოცადო. მაპატია ბიძია, ძალიან ძლავი არა? არი ნერვიულო, საბედნიეროდ რაღაც რეფლექსები კიდევ მაქვს. იარა, იცი, ეს ფერი ცუდად დარგავს. ეს ამის მოშორებას ვერ შეძლებს. რა თქმა უნდა შეძლებს. ღრმად ჩაისუნთქე, უფრო პოზიტიური უნდა იყო. ფაბია და ფაბიო გამოსავალს ყოველთვის პოულობენ. დარწმუნებული ვარ, იცის როგორ გამოასწოროს. შეუძლებელია. არ ვიცი, კიდევ რა ვცადო. აბა მერცხი. რამდენი შესწორება შევიტან და სრული დატვირთვით ყველაფერს გავადნებ. არა გონია კარგი გადაწყვეტილება იყო. არ მაინტერესებს. მოდი ვცადოთ. როგორია? კამფეტი უფრო კარგად გამოიყურება. სამკაულს გავს. სამკაულს? ჯულიეტ, ფიქრობ, გამოსავალი არ არის. უნდა მოვჭრათ. გადაპარსა? არა, არასოდეს. მირჩევნია კანფეტი მქონდეს. ა? კანფეტი? აა, იდეა მაქვს. მენდე. ვაუ, მომენტი. და ვალა! მომწონს. გეგონება სპეციალურად გაიკეთე, ჩემს ფერს კი არ გავს. კარგი, მოდი ამას გამოვასწორებ, ინსპირაცია მივიღე. ო არა, ჩემი მეგობარი აქ არის, უნდა წავიდე, ნახვამდის. ნახვამდის, ჯულიეტ. მეც მინდა შენი მეგობრის ნახვა. ო! შესანიშნავია. დარწმუნებული ვარ, დიდებულია. ვეღარ ვიცდი. მეგობრებო, გთხოვთ, ჩუმად. არი ნერვიულო. გამორთული თმის საშრობივით ჩუმად ვიქნებით. ჩუმად, VIP Pets. ჩემი მეგობარი საწავიდა. გამარჯობა, ჯულიეტ. როგორც იქნა შევხვდით? ჩვენ შენი ფანები ვართ. შენი გვერდი მოგწონს.
გინდა ჩვენთან ერთად კინოში წამოსვლა? იგებული იდეა. წამოხო ჩვენთან ერთად, მაგრამ მეგობართან ერთად გეგმევი მაქვს. ჯულიეტ, ეს შეხარ? აქედან გამომიყვანეთ ხო? თავზე ეს გამაფარეს და ვერ ვიხსნი. აჰ, ვერაფერს ვხედავ. აჰ. ეს შენი ყავი? ჩვენ ინსტადოგზე ნახეთ რომ კინოში აპირებდი წასვლას და კი, მაგრამ გიგანტური ბატიბუტის ყუთი ჩემს მეგობარს არ უნდა დააფარო. ასე არ უნდა მოიქცეთ. ჯულიეტ, ხომ გითხარი? მაბატიე, ჩვენ ძალიან წუხვართ. კარგი გოგონებო, მოდი ყველაფერი დავგეგმოთ. შემდეგ დრო დაგრჩება და ჩემს მოდურს აიდუმლოებებს გაგიმხელთ. თანახმა ხართ? დიდებულია. ვაუ, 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 ვაუ. ჩვენ ვფიქრობთ რომ დიდებულია, მაგრამ ვიღაცას პატარა დახმარება სჭირდება. გამარჯობა. არის საქმე? გამარჯობა.